საქართველოში სამსახურებიდან სახელმწიფო სექტორში დასაქმებული კიდევ 2700 ადამიანი დაითხოვეს. ყველა მათგანი ტერორისტულ დაჯგუფებებთან კავშირშია ეჭვიტანილი. განცხადება მთავრობის ოფიციალურ გამოცემაში დაიბეჭდა. გათავისუფლებულთა შორის არიან მასწავლებლები, სამხედროები და სხვადასხვა სამინისტროების თანამშრომლები. სამთავრობო დადგენილებაში ასევე ნათქვამია, რომ ტერორიზმის მუხლით ან ფეთქოლოგიურ ენთან კავშირის გამო დაპატიმრებულებს სასამართლოს ხდომების დროს რუხი ფერის ფორმები უნდა ეცვათ. იდეა თურქეთის პრეზიდენტ რეჯეპ ტაიპ ერდოღანს ეკუთვნის, რომელმაც ადრე განაცხადა, რომ დაპატიმრებულებს სპეციალური ფორმები უნდა ეცვათ. იმის მსგავსი, რაც გუანტანამოს პატიმრებს აცვიათ. ამგვარი გადაწყვეტილება მას მერე მიიღეს, რაც ერთ-ერთი დაპატიმრებული სასამართლოს წინაშე მაისურით წარსდგა, რომელსაც გმირი ეწერა. თურქეთში მასობრივი დაპატიმრებები შარშანდელი გადატრიალების მცდელობის შემდეგ დაიწყო.